Senin için herhalde kına. Yolun. Vay. Hani? Hani Aleko? Kıram oluyorum kardeşlerim bu niye? Hani? Ay Nazlı'yı kov. Yara kuşun kutu yiyen davet dinleder. Hatta o kardan kurusu. Evet, o zaman öyle şey herhalde şey kımasalım şey. Ne hikmet var? Geçer artık işte. Ver kıda. Şanzo. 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 Kıma adam eti de gal kotsin. Ne de koyma kıda geldin sen? Ya Şanzo da var dışı tatalı kına oluyor. Ne kotsin de su var mı sen? Ani. O. Bodi mema gotsay da, tskhorebash tul vardi shuvam chert khelma intsade da smitsa va. O, gadi yasmina ra. Jobi amas mi khadi. Na kharabash. Hey, chori, hey, chori, hey, chori, hey, chori. Pa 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 pa. Na pa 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 pa. Hey, main Ara saçma nereye adı girdi? Bu şeyler daha doğru düz katmızı niye falçın? Mutlu. Ama sen çok da kardeş de. Ne böyle matla ya girdi bir daha. Ne yapacak dedi? Bir kitap diyete de açtı. Spor tulis falan bir soru. Öyle bu şunzoy diyet azı. O kadar da uzat diyet azı da zahmasa bu var ya diyet açın. Ne bunu bitir aşıya sakın. Ne bunu şunzo İm pirovit rom xmas ara moyirebs. Akhla ki fizikurat vardishob da ar laparagobs. Ha? Sportul gatve, vebiji. Bijo. Sheidle vrakhte voitsi, uimedo tar sheqvarebuli da gdrovas ikhavebs. Maxo bijo me roizavi skola shosalo me 6 klasse vidavi da mi qorda me 4 klasse li madona, ira. Mi vele vetge me qorkhare vetki, ara mitkhra itse bijo, didi biche me qorso da Şeyin o vapşı o da vay yura da adı kadar içi çeminen çukarı kulik gibi şu parçımda da kadar ama da ne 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 makası kapçarı bu ne sami dğe de kame da olum kutu o Vah ese ki sami dğe da akçir da zviyo sakvareli adam yeriz da savi dğe la da şeni kızın obe biz kasakar var la Ne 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 Uy, maşı bagyo dğoyli, şonzo maksimum bori sami tuti gakaçot gide. Ruhar gerçekten sınırı rakı. Ben ağam ulan kaka, ulan kama uzak o tekimsa. Ve o kete ben zamansa da asat kınar evvel sana katasa. Ve de çatsım evvel pijam olsa zorlu yansa bu karo hele bir ekore vayse. Ve sayıvan el sadı ve çiv da bınel otakşı da mi yapam en radiyatör de saat halin iki şekeri. Au ziyo, masa tim oğlan nemiz gamit oraya, çoğun argo atıp sınatsın. Çoğun zoku, çoğun yaklo belli ya, ho? Tam da bir arot, koyun meri sada tikine ba. Mi utanot, pere da çevir, arat, vaşilebi, bolokebi, kikrebi, hon da mi utanot. Matoni. Hoda, o, matoni, maçem kılaşı, meri çoğun gani gireba harci naknari, gami ge. Argo atlo şuen, pultanani da gavşire bulu. Ufro gargi var yendi vici. Çoğun zo moklat. Ufro iya kodra mu var? O, moklat. Ha? Nanak mı, kaç yandı? Hanak mı, kar mı moklat? Aaa, bir cürav bu kadar. Aaa, bir cürav. Kargi. Bir erti tamali bitsi. Rogor da bir kurulat çöni denikiniz droideli şonzo. Çöre kaptız dedi şonzo. Pahadara, nazi, kat kat. Erti tamali yarsa bozmakiz. Ama. Zuyo. Şonzo sunda şey agin. Zeyla bir de gizli kuarağa, rağura şey agin. Tutu bakara. Ruhari roi mu kre dosu nere bak zaman ama ne medam çekti be ekimi kuzu bak. Kade gel ekimi de ama uyuzak. Tu imo kre de am zaman ama muhkret muhkret o şeyin de tu ara da ama. Da mera dobro magino maizada maizada. Agiks niye kolo ziyo.
მე რომ შევადგინო? ხო. თბილისელი ვარ, სახიობი ბიჭი ვარ, ბოლოდოს კაი ტიპი ვარ, გამიგედა. შენ დაბიო სოფლელი ხარ და შენ გამიგო შეურაცხმყოფელია გინება და უფრო გააგიზიანებ შოდო, შენ რო შეამი. ბიჭი, შენ რა თან ფხილატი ყავი ახლა შენ ზიარ გამოვიხენო ეს სამალი, აა სწორედ. კარგი, ბოდიში, ბოდიში. კიდე ერთი ვარიანტი არსებობს, მეორე ვარიანტი. ანა. ანა, ფაზალობ და მაწყოს. ანასო ვაგინებ, კი ბატონო, მაგრამ ეგრეთი უშველი გამახსენე. ცოტა აძლევდით, სასაც ხო არ გეშლებათ რამე რა, გაგიფენ წიხვე, ცოტა. არა, არა, სტო, სტო, კაცო. ეგ არ მიგულისხმიან მე. ანა ზვიამ უნდა გაგინოთ შენ. შენ უნდა შეაგინო შანდოს. აა. კი ბატონო, ხო თამამაღლა არა. ჩუმად შეიძლება ბარი მოქმედოს ამ წამალმა და ეფექტიანობა დაკარგოს საერთოდ, ეფექტური არ გამოდგა. ხანდა მასწავლებით, შანდოსი საერთოდ არ მიშენია. ზოგ ციყვავს ვერიკა. წერილობით რა გაგინო? ერიობით კარგია, მაგრამ რაღაც ეჭვიმეპარება რომ ამან, აი ამან, ხო? წერა კითხვა იცოდეს რა. არა, წერა კითხვა იცის, იმიტომ რომ ტუალეტში კედლებზე რაც დაწერე, ყველას მეზე პასუხები მიიწერა რა. მართლა? ძალიან კარგი. ანა, აი ეს პასტა ფულსელი. რა შეიძლება მძაფრი გიდებები დაწერე. მე და გიოგი მოვემზადებით, იქნებ რაღაც მაინც სამედიცინო პირველადი სამედიცინო დახმარება დაგჭირდება. ხო, რა, რა, რა იცრა. დავარ. ვანახე, გოგო, რა მოგივიდა? მე წერა. აუ ვისაც უნდა წავიკითხოთ რა გვანახე რა. აი. მე დაწერე რა ვიცით. დაწერე. ხო ვიცი ხო რას დაწერდა ეს მაქსიმუმ შედებულიყო ან შედებილნაკნარო. აუ რაც საჭირო იყო ყველაფერი დაწერე რა. და ვინც დაგავდი შეცუნდო, შეცუნდო და მოვი. მანახე, მანახე, ხო რა დაწერე? მე ცეთქება. ო ოჩა მოი გინებაც ასე თუ უნდა საერთოდ გუბუშე ნამდვილად უნდა იმუშაოს ამან ხო ნამდვილად უნდა იმუშაოს კი რაცო მიდი ახლა აიღე და შეაჭიჭე წაიკითხოს ოღონდ დიდხან დაუჭირე გასაგებია ეს რატომ არ გამოდის თვალიდან დიდხანს შენი მერც კითხულობ გამიგე ამიტომ უნდა ხო დიდხანს უნდა და დიდხანს დაუჭირე მიდი მიდი მე რა გავა ჩვენ აქ მოვა გამამხნევე ცოტა მიდი განი უნდა ძინია რატომ მიდი და დიდი აუცი, წინა ძალიან ახოთა, ძალიან ახოსარი, მე დაინახოთ. აუ არ მოქმედებს არაფერი და რა ვქნა, რა დაწერ მომეხმარე ცოტა რა. არ მოკლავს მაინც რა ფერში იყენებ. ნუ გეშინია დედა აფერ და უკარგია. აუ, კაი, რა ზურმ, ასეც არ არის, რა. კაცს ხო უნდა შეუმსუბუქოს გომარეობა. ხო ისე ასნიშნავს ეს, რა მეორე გულია ადამიანი. ვიცად კინაც მოიმას შეუმსუბუქოს, მე რა ზურმ. კაი, ეგ უკვე ზედმეტია. და მის შემსუბუქება რომ დომება და ამდენი ხანი შეუმსუბუქებდი რაღაცნაირად, რა. აუ, რა უკნა ძვიო, ე. რავეთე ძმაო, ქალაქში ხედა როგორ არის, მაგრამ ჩვენთან კაცინო ცურად ხდება სოფელში ექიმს უძახო. ჩვენთანაც ესეა ძმიო, მაგრამ ის დაუძახოთ. აუ, ამ შემთხვევაში ორი ვარიანტი გვჭირდება. უროლოგი და ფსიქოლოგი. რაი ბიჭო, ან ერთი რაში გვჭირდება, ან მეორე ეგად ექიმი გვჭირდება, ექიმი. ბიჭო, უროლოგი სწორედ იმის ექიმია, რაც შონდეს გვჭირდება. ხო და გასაგებია, უროლოგი და ფსიქოლოგი რაში გვჭირდება? უროლოგმა თუ ვერ დაეხმარა, მაშინ უკვე ფსიქოლოგი ჩაერთვნა საქმეში. გაი მაგრამ ბიჭო, სათუშოთ ეხლა ეგენი. აა, ვიცი რაც უნდა ხნა, ჩვენი მეზობელი გურამიცოლი არის ექიმი, თან ფსიქოლოგია. აუ, ვიცი ხო, მე ვიცი ფსიქოლოგია, კარგი ფსიქოლოგია, სხვადასხვის უროლოგიაში ძარაუშავს. თავადმა გასინჯული. მე მეიდი დროზე დაუძახე ბიჭო. აა, მე ვერ დაუძახე, მე გურამას თავი არ ამაქ ეხლა რა. აბა, მე წერა ვარ ბიჭო, ხო იცით. რა პრობლემაა, მე დაურეკავ. მედი. სუდაც მოიძვი, ჩუჩუ. ეხლა მე. ო, მოგზარით. გამარჯობა. გამარჯობა. პაციენტი სად არის? იწევს.
რაი გოგო რა ესე რა დამივიწყო ერთი რა დამირეკო ან სახში მაინც არ უნდა გამოხვიდე აი აი ეს ჩემი სახლი რა მომიხოვე რა დამივიწყებ იმისაკენ რაც ა ვერ გავიგე ალეკო ა შარ დამშვიდი ახლა და მომიყევი რა მოგივიდა და რა გაწუხე აი ესეა დილიდან ხმას არ ექ ძალიან საინტერესოა მოდით ახლა დაწრულებით მომიყევი თავიდან რა მოხდა ეხლავე გეტყვი რა მოხდა ესე იგი შოზომ დილით გაიღვიძა და დაიწყო ვარჯიში ხოიცი ეს ვარჯიში მაგრამ ეს ყველაფერი უჩვეულოა შონს შონს დილით არ ვარ ვარჯიშობ ხოლმე რო დგება მივარდება ხოლმე და რაღაც საჭმელები გიჭამს აბა ჩვენს გადავთვიდეთ შონზოს თავის ფორმაში ჩაყენება მაგრამ როგორც ხედავ ფიზიკური და ფსიქოლოგიური ტრავმა მივაყენეთ და ამ საქმეში შენს გარდა ვერავინ ვერ დაგეხმარება გასაგებია ესე იგი დილიდან გაიღვიძა მისი საქციელი თქვენ უცნაურად მოგეჩვენა კი ეგრეა ხო ეგრე მან არანაირი ახსნა განმარტება არ გაუწია თავის ესეთ საქციელს კი ეგრეა რადგან თქვენ გაღიზიანდეთ ნერვები მოგეშალეთ და მასაც ნერვები მოუშალეთ კი ეგრეა ხო და ფიზიკური ტრავმას მიაყენეთ აკი ეგრეა მაგრამ ფიზიკური ტრავმა ანემია ჩვენ არა ანი ანი კერძოდ რა სახის ფიზიკური ზიანი მიაყენეთ არაფერი ფეხი ამოვარტყი ბოქვას ქვემოთ არაფერი ძალიან საინტერესოა მოდით მარტო დაგკტოვეთ ის აიქიმო ამ დავიდარებაში და აუზაურში მე მგონი მეც დავიზიანე რაღაცაი და მე მაგას რომ მორჩებით მაგის ნახვასა მეც ხომ მომხედავ მოხედავდი აპერას იზავ ძირფესო ალეკოსაც მივხედავ და ანესაც ანუ ანისაც მიხედავ ეგეც შეგიძლია ანის მიხედავ მე ყველას მოხედავ თქვა ყველას ჩემი დახმარება გესაჭიროებ აი მართალი ხარ ექიმო ყველა შენი დახმარება გვინდა კივა შონზო აუ ძალიან მტკივა ძალიან მტკივა გურამას ადარ არ არის სახლში უნდა მიმკურნალო მაშინ ახლა უნდა დავიწყოთ მკურნალობა თორე ძალიან მტკივა შენ მზად ხარ ამისთვის ნა მაგისთვის მე ყოველთვის მზად ვარ ექიმო ძალიან კარგი ძალიან კარგი მოდი ახლა შენ წამოდი ხო და გაი არ გამოიარე რა წამოდი და გაი არ გამოიარე უნდა შეგხედო მოდი მოგეხმარება როგორია? გადასარევი. ძალიან კარგია, ოღონდ შენ რა მითხარიცი ახლა ხმას რატომ არ იღებდი? ეჰ, ვარჯიშობდი და იმით. არა, ვარჯიში კარგია, მაგრამ რატომ არ ლაპარაკობდი? სიჭუმეს ვამოღამებდი. ბანკში ხომ მუშაობდი? ხოიც ბანკში რომ მუშაობდი? მიჩი. იქ უბრალოდ მომითხრა ესეთი რაღაც. შენ ამბოლო დროსო იმდენი საინტერესო იდეა შემოთავაზე და აზრიო, უნდა დაგაწინაურო და გადაგიყვანო დაცვის უფროსათო. მერე დაცვის უფროსს რა ჭირდება? მაგარი კუნთები და სიჭუმე. ჰმ? და იმიტომაც ვარჯიშობდი. აჰა. იმიტომაც ვიყავი ჩუმა. იმიტომაც ვიყავი ჩუმა. ესე იგი ვარჯიში ძალიან კარგია, გეთანხმები. მაგრამ ერთი რჩევა მინდა მოგწე. მოდი შენ შენი სამსახურის პრობლემები სამსახურში დატოვე, სახლში როცა მოხო, ისე ჩვეულებრივი შონზო იყავი. ეგ ძალიან ადვილია. ეგრეთ შეიძლება და ყოფილიყო რა, ვიცი რატო გაგიჟნენ და. მკურნალობა როდის დაწყოთ? მე მკურნალობა უკვე დავამთავრე. ეხლა წავალ იმათ მივხედავ, მე მგონი იმათ უფრო ესაჭიროება ჩემი დახმარება. შენთან მორჩი. ჰა? რა მორჩი? რა მორჩი?
ჩა. აღარ შემიძლია, ცუდა თავა. დამშვიდი, ყველაფერი კარგად იქნება. აი ეს ყველაფერი პიო, აი ეს. დამშვიდი, არაფერი არ არის. საშიში ყველაფერი კარგად იქნება. თანაჩენ უროლოგი გჭირდება. მე უროლოგი არ ვარ, მე ფსიქოლოგი ვარ ძირფასო. დამშვიდობა აქ მაგას რა აღნიშნულობა აქ ექიმი ხო? Ну, мамочино, арчи. Шен ჭირდება уроლოგი და თუ уроლოგი შოვნა შედის პრობლემა, მე დავრეკავდა ეხლა მე გურამის გამოვიძახეთ აქ. ვინ გურამი? რა уроლოგი ვი, რა გურამი? ა? რა? მე გურამი, სანამ ბიზნესმენი გახდებოდა, მანამდე იქიმი იყო, уроლოგი. მოკლედ, შენ ეხლა თუ გინდა მე დავრეკავ და მოვიყვანა გურამს, თუ არ გინდა და მე წავედი. შენთან კურნალობას მოვიჭი. Tadi. Tadi. Da საერთოდ არ მოხვიდე ჩემთან. შენი ადგილი არ არის დამოუკიდებელ საქართველოში. გადარჩება ექიმო. უკვე გადარჩეს ვიო და. ოო, ასე მალე. რა ვარაგე გონავე, ჯო პროფესიონალი, უგურმალა კიბერე, ა. ეხლა ჩემი ჯერია, თუ ისი ჯერია. არა, თქვენ თავთავკე მკურნალობა არ გჭირდებათ. აუ, რა მაგარია, ერთად გიმკურნალებ? ძალიან მაგარია, დიდი დაიწყე ზადვარ. ალეკო ზვიო და ანა. ო. როგორც ვთქვა, თქვენი ძირითადი პრობლემა ნერვების ბრალია. თქვენი დაგროვებული აგრესია ვერსად ვერ იხარჯება და ამიტომ თქვენ ამას ერთმანეთზე ანთხებთ. ანა ძირფასო. დამიჯერე რომ სრულიად არ არის შემთხვევითობა ის თუ სად ამოარტყი ფეხი შენ შონზოს. ალეკოს ალბათ დიდი ხანია როლი არ მიუღია. ხოლო რაც შეეხება ზვიოს, მაინც ქალაქში ახალი ჩამოსულია ჯერ, ადაპტაცია ვერ განიცადა. მე თქვენ ერთ რჩევას მოგცემ. დილით ადრე წამოდეკით, ისევე როგორც შანზო, მიბაძეთ მას. ეს ძალიან კარგია. ივარჯიშეთ, ოღონდ ჩუმად ხმა არ ამოიღოთ. და რატომ იცით? რომ არ შეეწუხოთ ერთმანეთი. აა. კარგი თაბა მე წავედი, თუ რა გურამი მოვა, სადილი რომ არ დავახვედრო, სიფაც გამინდრეს. აკა. აბა ფორმალობა იო ვიდო ჰა მოიცა მე გაგაცილებ მაინც გაგაცილებ კაპარჩო ვიცხეთ ძილის გამახლებელ ვარჩის იაშია რა გიძე? ბიჭო, რა გიძ, რა გიძ? ხმას რატო არიძოს, ჰე? ჰე, ჰე, ზვიო! ანა! ვაი, მე. თქვენ ცოტა აზამოდით რა, თავში ხორგე პატარა მო. მოგინებ და ე მოგინებ და იმიტო აა მოგა ასე მომკომა როგორც უნდა მივხედოთ რა აა მე მგონი არ უნდა მომხედოთ ასე თუ მოვიდე მომკლავს მეტად გაიწია მომკული დონდო